შევეხა ძირითადად იმ საკითხებს, რაც ხდება დღეშენ ბუნებაში და ჩვენ დღეში. ყველა საწუხებს, რომ ბუნება იყო შენარჩუნებული და უფრო მრავალფეროვანი. სახლებმა მითის რა უნდა მოჭრას ზოგს სამასალე ღირსებისა ჭირდება საშეშე ღირსებისა და ეხლა ნებართვა თუ არა იპარავს, ხო? მიფხეს რომ დამეკეთებინა ტრენინგი სამოქალაქო ჟურნალისტიკაში გარემოს დაცვის მიმართულებით, მაშინ გადავხდა და ამ მიმართულებით ქართულ ბლოგერს ფეროს და აღმოაჩინე რომ ფაქტობრივად ბლოგერები ამაზე არ წერენ, არც აშუქებენ ამ თემატიკას, მიუხედავად იმისა რომ 42 ბლოგერი დარეგისტრირებულია გარემოს დაცვის კატეგორიაში. და ასევე ამიტომ გონია რომ ამ ტრენინგს ექნება შედეგი რეალური, იმიტომ რომ 20 ჟურნალისტია მონაწილე, აქედან მინიმუმ 10 მაინც, როგორც ყველაზე ცუდი შედეგი, გააგრძელებს ამ მიმართულებით პრობლემების გაშუქებას. ის რომ ჟურნალისტმა ხშირად გააშუქოს, თუ რა ხდება ტყეში, ის უნდა წაიყვანო ტყეში. ჩვენ უფრო მეტი мотиваცია გვაქვს, რომ არა მხოლოდ გვიყვარდეს, წერდეთ კიდეც მასზე.